შემდეგ ხებას მონაწილეები დღეს კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ კამპანიის მთავარ მოთხოვნას, აისახოს კანონმდებლობაში მასთერისა და მასტოფერის პრინციპები. კამპანიის მონაწილე ორგანიზაციები დღეს საგანგებო ბრიფინგს გამართავენ და ქვეყანაში შერთნულ საარჩევნო გარემოზე ისაუბრებენ. მასთერის პრინციპი საკაბალო სატელევიზიო ქსელების ოპერატორებისთვის ყველა სამაუწყებლო კამპანიის სიგნალების ჩართვის ვალდებულებას გულისხმობს, ხოლო მასტოფერი საერთო მაუწყებლებს უგზავნის გამოერთონ საკაბალო არხებიდან.